Sagrulo. Самнели ძვირფას რადიო მსმენელებოთ, საქართველოს დროით პირველი საათი და 9 წუთია. თქვენ უსმენთ FM 104 და 4 საზოგადოებრივ მაუწყებელს რადიო 1-ს. დღეს 4 შაბათია, ტრადიციულად თქვენთვის იწყებს მშობოს გადაცემა ჩაკრულო ხალხთან ლარის ეთურიძესთან ერთად, მიხეილ ჯავახიშვილთან ერთად და მე დავით ცინცაძესთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, მოგესალმებით ხალხთან ლალი. მოგესალმებით თუშენ ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენ სტუმართ რომელიც უკვე სტუდიაშია და თავიდან მინდა ტელეფონის ნომრები შევახსენო რადიო მსმენელს, თუმცა მე ფიქრობ არც კი სჭირდებათ იმდენ ჩვენ ისეთი ერთგული რადიო მსმენელი გვას 240 91 92 240 90 92 92 და თავიდან მინდა ვაუწყო რომ ჩვენ რადიო მსმენელს ალბათ ძალიან სასიხარულო ინფორმაცია დღეს 26 აპრილს დაბადების დღე აქვს ბატონ რამინ მიქაბერიძეს რამინ მიქაბერიძე რომელიც მართლაც უნიკალური მომღერალია რომელსაც ერთნაირად შეუძლია როგორც დასავლეთ საქართველოს ასევე აღმოსავლეთ საქართველოს კუთხის სიმღერები ის განუმეორებელი პარტნიორი იყო ძალიან ეს ცნობილი მომღერლების ძალიან დიდი ფსიქარული და პატივია ჩემთვის რომ მე მასთან შეიძლება თქონია ახლო შეხება არაერთხელ ყოფილვართ ერთ სცენაზე რაღაც ერთ სარეპეტიციო სივრცეში და დიდი პატივი იყო ყოველთვის ჩემთვის მასთან ყოფნა მთელი გულით ვლოცავ მთელი საზოგადოების მაუწყებლის სახელით საზოგადოების ქართული ხალხის სახელით შეიძლება ითქვას რომ ვლოცავ დაბადების დღეს ვინაიდან დიდია მისი ღვაწლი და შემოქმედება ქართული ტრადიციულ მუსიკაში მართლაც ძალიან მრავალფეროვანია და თუ შენ მითუმეტეს მართვეში გაგზრდილი ხარ ასევე არა მარტო ძალიან კარგი მომღერალი ასევე მოღვაწე პედაგოგი მას არაერთი ისეთი პედაგოგი არაერთი ანსამბლი და ასეულობით ბავშვი შეიძლება ითქვას მარტო ანსამბლ საგალობელი რადღირს თუნდაც ის ბათუმში მის შემოქმედების პერიოდი უსინათლოდ ანსამბლში მის შემოქმედება სხვა მრავალი და მაინც მე ესე ვიტყოდი განსაკუთრებულად გამორჩეული ჩემთვის ყოველთვის ბატონი რამის შემოქმედებაში დიდ წილად წინ წამოწეულია წინა პლანზე ჩანს რუსთავში მისი სოლისტობა თუ გავითვალისწინებთ რომ იგი გახლდათ პარტნიორი ჰამლეთ გონაშვილის ტარიელონაშვილის რომელი ერთი რა ვიცი თუ გონდო გუგავას არაჩეული მომღერალი და მე მახსოვს ბატონი რამინის იშვიათად შესრულებული პირადად კონკრეტულად ვარიანტები მაქვს ნასწავლი მეგრული სიმღერის თუ გურული ტრიოების რამინი ანზორქომაშვილი და ბადელი თოიძის ერთობლიობა ტრიო როდესაც გაკეთდა იქიდან ვისწავლე პირველად გურული სიმღერები რომელი ერთი იმერული სიმღერა ჩამოთვალო იმერული მგზავრო რომელიც იშვიათად შესრულებელია და საკმაოდ რომელი ერთი სიმღერა და რომელი კუთხის სიმღერა თუ რომელი ჟანრის და სვანეთის თუ კახეთის თუ გურის მართლაც რომ გაგიჭირდება და კიდევ ერთის უნდა დავუძინო გარდა იმისა რომ არაჩეულები პირველი ხმა იყო შეიძლება მომისმენია ბატონი რამინის მეორე ხმის შესრულებაც და კრიმანჭულის განუზომელი დიაპაზონი აქვს მას და მართლაც არც ერთი გადაცემა და არც მთელი დღარი ყოფა ბატონი რამინის ღვაწლის ჩამოთვლას თუმცა ყოველ მას არაჩეულები ოჯახი ყავს თავისი ქალიშვილის ვაჟიშვილის და შვილიშვილების სახით გრძელდება ეს გენეტიკა არის გენი არის ცვენებს გრძელდება ბატონ რამინი ჩვენ ხაზია ბატონ რამინი პირადად მოგილოცავ დაბადების დღეს მართლა რთულია საუბარი თქვენზე თქვენ შემოქმედებაზე ვინაიდან ამის ერთ გადაცემაში ერთ სიტყვაში მოლოცვა ალბათ ეს უხერხული იქნება ჩვენი მხრიდან ამიტომ ბოდიშს გიხდით რომ ჩვენ ვერ აღვწერთ ამას და ძალიან გაგვიჭირდება მე რომ მიყვარდეთ ეგ საკვირია თელ საქართველოს უყვარხართ თქვენი გადაცემები თქვენი ამ კაი საქმიანობი და ხე ხო ჩემები ხართ. უღრმესი მადლობა ყველა. მილოცავ, ჩემო ბატონ რამინ და გარდა ამისა ჩვენი ერთგული მსმენელია, ძალიან ბევრი იდეა წამოსულა ბატონი რამინისგან და მე მართლა გულწრფელად მინდა მიულოცო და ფიქრობ ამი ძალიან ბევრი ჩვენი რადიო მსმენელის გულის თქმასაც გამოხატა და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ ტელეფონის ნომრებს 240 91 92 240 90 92 და ვისაც კი აქვს სურვილი ბატონი რამინს მიულოცო შეუძლია რომ ამ ტელეფონზე შევიდეს. დღეს ჩვენთან არ არის
ეთერში, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ უახლოეს პერიოდში ბატონი რამინი გაგვაბედინებს თავისი მოგზაურობა. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. ჩვენ თამაშსაც უნდა რომ მოგილოცოს. ქალბატონი ციური ბერიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი, მკვლევარი, მუსიკოსი, ფილოლოგი და ქალბატონი ციური გეძლევათ საშუალება რომ მიულოცოთ ბატონს. დიდი სიამოვნებით შევერთდები თქვენს მილოცვებს, თუმცა მე მას პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ბევრი რამ მსმენია მის შესახებ, მისი სიმღერაც ბევრჯერ მომისმენია, სიამოვნები და მე მინდა მოგილოცოთ დიდი სიამოვნებით დაბადების დღე, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და დიდი წარმატებები შემდგომშიც მინდა გისურვოთ. გაიმარჯოთ, აი მსმენიოს უნდა მილოცვა, ბატონო რამ დაჭთ. Алло? გამარჯობა, მოგესალმები. ძალიან გამეხარდა რომ ჩავთე რადიოზე, ბატონ რამინზია, გადაცემა. იუბილეამ დეტლის შესულდა თუ არ არის საიდუმლო. ბატონ რამინ, რამდენი წელი სანდებით გიწვენ თვითონ? ბატონო. რამდენი წელი სანდებით? მე შეგირებულა და დავაზეღებ. მე 37 წლის ვარ შებრუნებული. აჰა. დიახ, დიახ, დიახ. და აი მარტო 37 წლის ხომ შებრუნებული ადამიანი გამოიყურება და უშღერს ხმას, შეიძლება თქვა, აი ხა თქვენ მოისმენთ კიდევაც პატინო რამინის ხმას. დიდი მადლობა რამინ. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. კარგად. ძალიან დიდი მადლობა და გულწრფელად უნდა ვთქვა რომ ალბათ ვერ იტყვის ვინმე არც თუ ძალიან ზედმეტად არ გაომბე, მაგრამ ვფიქრობ რომ არა, ალბათ ქართველი რომ იყო ერთხელ მაინც უნდა კონდეს რამინმე ვერძის ნამღერი მოსმენი. ისე სხვანაირად წინწყარო თუ არ გაქვს მონასმენი და ჩაკრულო თუ არ გაქვს მონასმენი, წინწყარო თუ ჰამლეთ გონაშვილის ნამღერი არ გაქვს მონასმენი, მაშინ ვერ იქნები ქართველი და ჰამლეთ გონაშვილის სადაც ღირის წინწყაროს იქ რამინმე ქაბერიძე კიდევ ხმას ეუბნება. შენ ბიჭო ანაგურული თუ არ გაქვს მონასმენი და არ გიყვარს, ვერ იქნები ქართველი. ისე მსმენელია სატელეფონო ხაზი. დიახ, გისმენთ. ქალბატონო ლალი, გამარჯობათ. მოგესალმებით, კიდე ერთხელ მოგესალმებით. გაიტიშა ტელეფონიდან. მე მინდა თელისული სადაგულით მიულოცო ბატონ რამის დაბადების დღე. ვუსურვოთ წარმატებები, ჯანმრთელობა. მისი ღვაწი ხო დაუფასებელია და მე მგონი კიდე მრავალ თაობას აღზდის იგი და მე მისი ძმის ბატონიურის ყოფილი თანამშრომელი ვარ და ძალიან გამეხარდა და კიდევ ერთხელ თქვენს დიდი მადლობა თქვენს გადაცემას რომ ასე აფასებ ბატონ რამინის ხვატს. დიდი მადლობა. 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 დიდი მადლობა. აი ხარ თქვენ. მრავალ დაბადების დღეს დაესწარი, ჩვენ კი გიტოვთ ამ შემთხვევაში რამინ მიხაბერიძის და ჰამლეთ გონაშვილის შესრულებულ შენ ბიჭო ანაგურულო სანსამბლის უსტავს. აი ხარ თქვენ. უღრმესი მადლობა. მოვისმინოთ თავ ჩვენ ფეისბუქზე. აი ზედა გასრო ღმერთმა ისწოდა გაიხარ. ვისაც გაქვს შესაძლებლობა რადიო 1.g და თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით ვიზუალურადაც ნახოთ ეს ვიდეო რგოლი, რომელიც აი სიმღერას თანსდევს და მანამდე მსმენელია კიდევ ერთ დიაგისმენტ. ჰალო, მოგესალმები, ბატონო გავის. მოგესალმები. ბატონო რამის უსურვებს წამთან, გაგოდიდოს მოსალ უსურვებს, რაღაცებს, კარგად ყოფნას, ხანძრის სიცოცხლეს. მრავალი ანსამბლია. ჩამოყალიბდა სამრავალი ანსამბლის კიდევ ნაყოფიერას მე მისი ამასთან ამქონი მასთან კონტაქტი, მაგრამ რამდენიმე სიცის ცნობილია პოლიტიკის კულტურის საგრძნობლად ხელმძღვანელი ის კარგა ხარს. დიდი მადლობა. მადლობა. მოვისმინოთ ბატონ რამის და ჰამლეთ გონაშვილის შესრულებული შენ ბიჭო ანაგურული ანსამბლი რუსთავი.
ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ დღეს გახლავთ ბატონი რამინ მიქაბერიძის დაბადების დღე, იგი 73 წლის გახდა და ჩვენ ვისმედით მისი და ამრედ გონაშვილის შესრულებულ შენ ბიჭო ანაგურელ სამრუსთავის სივრცეში თუ ასამი რუსთავი არციან შეთხეში შეიძლება ითქვას. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს ჩვენ. არაერთხელ შევხვევი ვართ ამ მნიშვნელოვან საკითხს. და ძალიან საინტერესოთ ირიბად პირდაპირ თუ გვერდის ავლით, ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადაცემა, რომელიც დღეს უნდა ჩვენ გაგაცნოთ. დღემდე ჩვენი გადაცემა ეძღვნება ვლადიმერ ლადო დიმიტრიძე აღნიაშვილს და ეძღვნება იმ ძალიან საინტერესო მოვლენას, იმ იდეებს, იმ ხედვებს, რომელიც ბატონმა ლადო აღნიაშვილმა თავის დროზე დანერგა, რაც იგულისხმება საყოფაცხოვრებო ავთენტური ბუნებრივ მდგომარეობაში მყოფი ხალხური შემოქმედებითი კულტურის სასენო კულტურად ქცევის ერთ-ერთი უპირველესი ნაბიჯი და შემდეგ ზოგადად ანსამბლის ჩამოყალიბების თვალსაზრისით აღნიაშვილი ერთ-ერთი პირველი იყო მან შექმნა საქართველოს ისეთი ანსამბლი, რომელმაც შექმნა სხვადასხვა ჟანრის საყოფაცხოვრებო სიმღერა, ხალხური სიმღერა, რასაც ჩვენ ამას ვეძახით, ავთენტური სცენაზე გადასულიყო თავისებური რაღაც შტრიხები და ჩვენ მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზზე. დიახ, მოუსმენთ. დიახ, გისმენთ. ალო, გისმენთ. გამარჯობათ. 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 ბატონი რამინის გაჩენილ დღეს მიესალმები. ბოლო დროს ბათუმში უსმინეთ ბატონ რამინს დიდ სერაზე კულტურის კულტურის სახლში ბერლინში. განუმეორებელი იყო. ესენი ხომ არხი მომღერლები არიან. თავისთავად ბატონი გონაშვილი მისი მადლი და სცენება იყოს და აი რამინ გაიცი თქვა ალბათ ჩემი ესეთი აზრია, მე უბრალოდ მომგავია, დიდი არაფერი როლი არ მიმისვის შეიძლება ითქვას ქართული სწავლის დაგვიძრების საქმეში, მაგრამ აუცილებელია, მე ხშირად კი არა ფაქტურად ვისმენ თქვენ გადაცემებს, აუცილებელია რომ ეს არ ჩაგვწეს ეს დიდი ბუმბერაზობა, რაც ქართულ ტრადიციულ ფოლკლორს გააჩნია, აი საბავშვო ბაღებში დაიმერგოს ქართული სიმღერის სწავლება. კი ბატონო, გეთანხმები ძალიან დიდია. აუცილებელია რა ეს. მართალი ბრძანდები, ძალიან საინტერესო იდეა, დიდი მადლობა. და ჩვენ აი სწორედ ასეთ ადამიანზე გვექნება დღეს გადაცემა, მის ძალიან ძალიან დიდი ღვაწლი დასდო ამ ხელოვნებას და დათომ სწორი თქვა, რომ აი ეს მორგი გადაცემა შეიძლება ითქვას, მაგრამ ეს არ არის მორგი გადაცემა. ლადო აღნიაშვილზე უნდა იყოს ძალიან ხშირად. მართალია, მისი დღეს არც საიუბილეო თარიღი, ეს იყო 2015 წელს, არც ანსამბლის დაარსებიდან არ არის, მაგრამ ერთს კი დავამატებდი, ქალბატონი ციური ბერი, რომელიც ჩვენი სტუმარია, რომელიც უკვე წარმოადგენს კიდევაც მკვლევარი, მუსიკოსი, ფილოლოგი, მრავალი პრემიით დაჯილდოვებული ადამიანი არის დღეს ჩვენი სტუმარი და მე მგონი ქალბატონი ციური იმ ქიდან კი არის საიუბილეო თარიღი, რაც თქვენ მკვლევა დაიწყეთ ბატონ ლადო აღნიაშვილს და 2002 წლიდან თქვენ ამ საქმეს ეწევი და უკვე 15 წელია ამ პიროვნების ღვაწლით ხართ დაკავებული. მოდი ჯერ სანამ თქვენ გაგვწევნეთ პასუხს, ისე მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზზე. დიახ, გისმენთ. მე ვარ, ხო ესე? დიახ, ძანეთ. ხო, აი ქართულ სიმღერას როცა უსმენთ, მე მაგალითად არა, თითქოს შიგინა რაღაც სითბო გამოვა გარეთ. სისხლი რაღაცნაირად სიცხებს, აი მოძრაობას თითქოს ისიც მესმის და აი თმებიც რაღაცა და მე რო ფიქრობ, ესე იგი თითქოს მართლა რო იყვან აი დაფრენა სადღაც და გინდა რომ არ დამთავრდეს ეს წუთები, ეს წამები და მე ზოგიერ გული მწყდება, ეხლა ახალგაზრდები ხოლმე ზოგიერ იცინია ქართულ ხალხურ სიმღერაზე და აი ეს კლავს ხოლმე, მაგრამ კიდე კი რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის, რომელიც მართლა ქართულ სიმღერას მიზდევს და აი ეს მახარებს მე და რა თქმა უნდა ბატონ რამის ულოცავ დაბადების დღეს და ღმერთმა ღეგრძელობა, სიკეთე, ბედნიერება და ჯანმრთელობა მისცეს. მართალი შეიძლება ახლა მაგას ვერ დავეთანხმებოდი, შეიძლება აღარ მღერის ბევრი, არ მღერის ბევრი, მაგრამ დაცინ და აღარ გონია რომ იცინოდნენ. ნაკლებად უფრო მოდა შე. ქალბატონციურის დიდი მადლობა ბრძანებისთვის, მოგესალმებით თქვენ აღნიაშვილზე რა ჩვეულებრივი ნაშრომი წარმოადგენთ. ამ თუ დაღლის წიგნი და საჯარო ბიბლიოთეკაში გაიმართა მისი მოძიებული მასალები, კლაიმ. დიახ, ეს არის 2016 წლის პერიოდის თქვენ ნაშრომი, როგორც ციგზე აღნიშნული და
ვითხარით, მოდით ჩვენ რომ არ ვისაუბროთ ჩვენ შეხოში. როგორ რატომ დაინტერესდით ჯერ ლადო აღმიაშვილით? როგორ დაინტერესდით? Ну, რა თქმა უნდა, მუსიკოსი კი ბრძანდებით, მაგრამ ბევრი სახელი აქვს და მაინც და მაინც ლადო აღმიაშვილით. Ам კითხვას ხშირად მისვაიონ ხოლმე. Радган მე რუსული სპეციალისტი ვარ, მე გავარკვიერო თურმე ლადო აღნიაშვილმა დაწერა არაჩვეულებრივი დაწყებითი კლასებისთვის არაჩვეულებრივი რუსული ენის სახელმძღვანელო პირველ შაგ ვეზუჩენი რუსკავა ეზკა для начальных грузинских школ 1883 წელს დაწერა ეს წიგნი 23 წლის ასაკში 4 წლით ადრე ვიდრე გოგებაშვილმა რუსკაა слова მაგრამ ავტორობის გზაზე ვერ გადავდგებოდა გოგებაშვილს რადგან ის უფროსი და უფრო დამსახურებული და ავტორიტეტული იყო და ამიტომ მისი წიგნი ვერ გავრცელდა იმ ფარგლებში რაც იყო საჭირო. როდესაც დავიწყე ამ წიგნის შესწავლა, რაციონალური მართვალი გამოვარკვიე მისი და რა თქმა უნდა, რადგან მე ვარ მკვლევარი და მიყვარს ეს საქმე, ძირფესვიანად გამოვიკვლია ლადო აღნიაშვილის ცხოვრება, მოღვაწეობა, მისი მემკვიდრეობა და აღტაცებული ვიყავი მისი ეროვნული სულისკვეთებით, მისი იდეებით და დარწმუნებული ვიყავი, რომ ამ ადამიანის ღვაწლი ღირსეულად უნდა დაფასდეს ერის წინაშე და ამიტომაც წლების მანძილზე სიამოვნებით ვატარებდი ხოლმე ღონისძიებებს, რომლებიც ხელს უწყობდნენ მის პოპულარიზაციას ხალხში და მის წინ წამოწევას. ზეკავტონციური, აი შეიძლება ითქვას, რომ ლადო აღნიაშვილმა თავისი შემოქმედებით, თავისი მსოფლმხედველობით და თვალსაჩინით გაუსტრიკიდება წინ თავის ეპოქას და დღესაც კი ხვდება, დღესაც კი ძალიან აქტუალურია მისი ნაღვაწი, რომელიც ჩვენ წინ ხვდება. ნამდვილად. აი თუ კიდე დავიწყოთ იქიდან, როგორ დათომ წეღანს და აღნიშნა კიდევაც, პირველად აიყვანა მას სცენაზე ხალხური. მე ვიტყვი თუ შეიძლება ამის შესახებ, მან მოიარა საქართველოს ყველა კუთხე და სხვადასხვა კუთხიდან ჩამოიყვანა ცნობილი ქართული ხალხური სიმღერების მომღერლები და მათ შეუწყო ყველანაირი პირობები შეუქმნა, შეუწყო ყველანაირად ხელი იმისათვის, რომ მათ ეცხოვრათ თბილისში და შეხმატკბილებულად შეესრულებინათ ქართული ხალხური სიმღერები, რომლებიც არ უნდა ყოფილიყო დავიწყებული. და ეს დიდი საქმე მან ამას ჩაუყარა საფუძველი 1885 წელს. 1886 წლის 15 ნოემბერს გამართა პირველი კონცერტი. მათ ამ ანსამბლმა, ამ ქართულ ეგრეთ წოდებულმა ქართულმა ხორომ პირველად შეასრულა სცენაზე ქართული ხალხური სიმღერები და განცვიფრა ჩვენი მოწინავე საზოგადოება ამ შესანიშნავი სიმღერებით. ამ კონცერტს გამოეხმაურნენ ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ალექსანდრე ყაზბეგი, ჩვენი საზოგადო მოღვაწეები აღფრთოვანებით გამოეხმაურნენ და თავისი გამოხმაურებები აგრეთვე გამოაქვეყნეს ცნობილ იმ დროს ცნობილ ჟურნალ გაზეთებში. და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში მას იცნობენ მხოლოდ როგორც ფოლკლორისტს, მაგრამ მე ძირფესვიანად, რადგან გამოვიკვლია მისი ცხოვრება და მოღვაწეობა, აღმოვაჩინე არაჩვეულებრივი მისი პედაგოგიკური მემკვიდრეობა. მოდი ჯერ ისე ფოლკლორზე ვილაპარაკოთ. ისეთი კუთხიდან იყო ქალბატონოციური, შეიძლება ამანაც განაპირობა, რომ ასეთი მოღვაწე იყო, ის იყო შილდადან. შილდა მოქცა ძალიან ბევრი კარგი ტრადიცია და არაჩვეულ მომღერლები, დედას ლევანა ბოლოს და ბოლოს. დია. მერი შილდელიც იქიდან იყო. დოდო ჭიჭინაძე, ძალიან ბევრი სახელოვანი ადამიანი გამოზარდა შილდამ, სხვათა შორის. შილდა ერთგვარი მუსიკის ავკვანი შეიძლება იყოს. დია. და მე აქემიდა, შეიძლება ამას აღეხება, მაგრამ შეიძლება თქოს ამ თემის გაგრძელებაც კი დღესაც კი შილდაში დაარსდა ანსამბლი შილდა, რომელსაც არაჩვეულებრივი კახელი მომღერლები, სადაც ახალგაზრდები მღერიან და მე ფიქრობ ისინი თავის სიტყვას იტყვიან შილდა სახელი სწორედ. კარგი, მოდით ახლა ჩვენ ერთი მუსიკალური ნომერი შევთავაზოთ, ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი, რადგან შილდაზე ვსაუბროდით, ალბათ არ იქნება ურიგოროს, სწორედ დედას ლევანას ხმამ გაიჟღეროს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. კი, ახლა შემდეგ დაუბრუნდით ჩვენ რამდენიმე მუსიკალურ ნომერს მოვისმენთ, ვინაიდან ჩანაწერები ლადო აღნიაშვილის არ არსებობს, ჩვენ ყველა იმ ჩანაწერს მოგასმენებთ, რომელიც შეიძლება ის რომ მან დაკავშირებული იყოს. გუნდი მას შექმნა უკვე იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, ფუნება არ არსებოდა, რომ ჩაწერილიყო თუნდაც ერთი ამ გუნდის მიერ შესრულებული სიმღერა, მაგრამ ერთი კი იყო, რომ გუნდი იყო თავიდანვე შერეული.
დიახ, შერეული გუნდი იყო და შერეულობა იყო არამხოლოდ არამხოლოდ ქალბატონებს და მამაკაცებს შორის, არამედ აქ მოცეკვავებიც ეგ შემდგომში მოხდა, თავიდან მამაკაცებს. დიახ, მოვიმოდი ამას სიმღერაზე გავჩნდა და შენ რომ ამას ეკავა ლევანას ბრავალ ჯამიერი. კი ბატონო. რომელიც შილდასთან ასოცირდება ამ შემთხვევაში და შილდიდან გახლავთ ბატონო ლადო აღნიაშვილს. მოვისმინეთ. შედი დედას ლეონას ბრავალ ჯამია. შინედან იგიც ვისიც შილდიდან გახლავთ და ლადო აღნიაშვილით, მერი შილდელიც და არაერთი ადამიანი კულტურული საზოგადოების მშობელია შილა. დიახ. და თქვენ საუბრობდით რომ შემდეგ დაემატა მოცეკვავეთა ჯგუფი. დიახ. ხოთო პირველად შექმნა, ერთ-ერთი პირველი იყო რომელმაც შექმნა სენისთვის, სასცენო კულტურისთვის შექმნა ტრადიციული მუსიკის შემსრულებელი ანსამბლი. ტრადიციული მუსიკაში იმ პერიოდში იგულისხმებოდა არამხოლოდ ხალხური შემოქმედება, არამედ ქალაქური ფოლკლორიც, იმ პერიოდის თბილისური მუსიკა შეიძლება ესე ითქვას და ძალიან საინტერესო მიმდინარეობა იყო, როგორც მუსიკოსები იმ დროის თანამედროვეები აღწერენ, ეს არ არის მხოლოდ ხალხური შემოქმედება, ეს არის გახლავთ ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოს მუსიკის გუნდი და მისი რეპერტუარი იყო დაკომპლექტებული. და სხვადასხვა კუთხიდან ყავდა როგორც ჩამოყალიბდა. სხვადასხვა კუთხიდან ყავდა ჩამოყალიბდა. დასავლეთიდანაც ყავდა და კი. მოგვიანებით ალბათ დასავლეთ. თავიდან იყო ეს აღმოსავლეთით, სადაც მათ შორის იყო მედუდუკეებიც, იყო კლარნეტი, დაირაც, ქართლის თუ კახეთის თუ საკრავებიც იყო გადაა. აი ამის შესახებ გითხარით, როგორ მოხდა ამ გუნდის განვითარება და ჩამოყალიბება? ვინაიდან ყოველთვის დისკუსიის საკითხია ხოლმე გუნდი. არ შეიძლება არავნიშნო ის, რომ ამ გუნდის ისტორიის შესახებ არაჩვეულებრივი წიგნი აქვს დაწერილი სოლომონ ლეკიშვილს, რომელსაც ეწოდება რატელი საქართველოში. რატელი იყო ჩეხი მუსიკოსი, რომელიც საქართველოში ჩამოვიდა 1880 წელს გასტროლებზე საოპერო თეატრში ტენორის პარტიების შესასრულებლად და შემდეგ 70-მდე დარჩა საქართველოში, რადგან შეუყვარდა საქართველო, ქართული ხალხური სიმღერები, ქართველები და ასე შემდეგ და აი წრეში ჩაერია, სადაც იყვნენ თერგდალეულები და რა თქმა უნდა მათი იდეებით იყო გამსჭვალული და მინდა გითხრათ, რომ ეს პირველი კონცერტი, რომელიც ჩატარდა, საფუძვლად ამან ჩაუყარა ესე იგი ქართული ხალხური სიმღერების სცენიდან შესრულებას, იმიტომ რომ მაშინ თავადაზნაურობა თვლიდა, რომ სამარცხვინოა და ცირკია სცენიდან ქართული ხალხური სიმღერების შესრულება. გლეხი, გლეხური სიმღერები. გლეხური, უბრალოდ. კიდე სატელეფონო. დიახ, გისმენთ. დიახ, კი ბატონო.
დღემშვიდობისა გამარჯობა ჩვენამდე შევძირფასებო ჩმულალი დავით და ჩვენო მიშო მიშო არ არის დღეს თქვენთან მაგრამ მიშო ყოველთვის თქვენთან გულისხმობ თქვენთან და მე უერთდები თქვენ დიდებულ მილოცვას თქვენ სტუმრებთან ერთად თქვენ სტუმართან ერთად მე ულოცავ მართლაც ულოცავ ჩვენ დამსახურებულ პიროვნებას ნამდვილი ხალხური შემოქმედების და მართლა ხალხური სიყვარულს და სიხარულს ჩვენს მიქაბიკოტე მიქაბე ჟამინ მიქაბერიძეს ბატონო ჟამინ მიქაბერიძეს კი დიდი სიამონე დიდი სიყვარულით ულოცავ დაბადების დღეს რამინ მიქაბერიძეს რა თქმა უნდა მე შემე გვარსახელებში ცოტა მომიტევე თუ შემიშალო ასე რომ ჯანმრთელობას უპირველესა ჯანმრთელობას უსურვებ და ხანგრძლივ სიცოცხლეს თავის ოჯახთან თავის მეგობრებთან ჩვენთან ერთად მთელ საქართველოს და ერთად რადგან უყვარს საქართველოს უყვარს მთელი ქვეყანა და მთელი სიხარული განა შეიძლება ვინც ხალხურ სიმღერას ხალხურ შემოქმედებას ეზიარება მას საქართველოს არ უყვარდეს თავის ოჯახი არ უყვარდეს არ შეიძლება მე გეფერები თქვენ სტუმართან ერთად თქვენ სიყვარულთან მრავალჯამიერი იყოს საქართველოში ყველა ოჯახში იყოს მრავალჯამიერი გუგუნებდეს ჩვენ საქართველოს დიდი მადლობა და სწორედ ჩვენ ისეთ ადამიანებს საუბრობდით რომელიც ერთ-ერთი დიდი დამსახურება რომ მართლა ჟამიერისთვის აი სწორედ ეს გლეხური სიმღერა როგორც თავადიშვილები უწოვნებდნენ აიყვანა სცენაზე და მას სხვა ასპექტი შეიძლება უკეთ სხვა ასპექტში გამოვლინა დიახ განერთეთ გაბატონო დიახ კითხვა და მის არა თქვენ ბძანეთ რომ იქ ჩვენ შევწყვეტეთ იქ საუბარი რომ თავადაზნაურობა წინააღმდეგი იყო ხალხური სიმღერა აი იმ კონცერტმა 1896 წლის 15 ნოემბერს რომ შედგა ყოველას დაუმტკიცა რომ ქართული ხალხური სიმღერა არის ჩვენი საგანძური ჩვენი ტრადიციების გაგრძელება და საჭირო არის სათუთად გავფრთხილდეთ ამ ჩვენს მემკვიდრეობას და მგონი თავადაზნაურობა უკვე სხვა თვალი დაინახა. დიახ, თავადაზნაურობამაც გაკვირვებულმა სხვა თვალი დაინახა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. და მე უკვე წამოვიდა კიდე ძალიან ბევრი პირიქით. თავადიშვილები კარგი მომღერლებადაც არიან ცნობილები. თუ არის ჩანაწერები, რა რეაქცია ქონდა იმ პერიოდის აი ეს საქართველოს კულტურულ საზოგადოებას, დიახ, თქვენ არაერთი ცნობილი გვარი ჩამოთვალეთ. დიახ, ილია ჭავჭავაძე გამოეხმაურა ამ კონცერტს ორი მოწინავე სტატიით თავის ივერიაში, სადაც ამბობდა, რომ ეს არის გულის სულის ჩვენი სულის საწყისი ჩვენი და სულის მოძრაობა და გულის ძარღვის ფეთქვაო, ასე ამბობდა ილია ჭავჭავაძე ამის შესახებ და ამბობდა, რომ აუცილებლად ესეთი ეროვნული ტრადიცია უნდა წინ წამოვწიოთ და მხარი დაუჭეროთ და ყველანაირად დაუდგეთ მხარში ლადო აღნიაშვილს. გადაემსა თქვენ მაგალითად აი მკლევამდე როგორც ფოლკლორისტი რომ აღმოგეჩინათ ბატონი ლადო აღნიაშვილი მიიყვანეს თორემ მისმა პედაგოგიურმა ნაშრომმა. აი მოდით მოიჟე გავამახვილოთ ყურა დღეს სწორედ აი მაგ პედაგოგიკაზე ლადო აღნიაშვილი პედაგოგიური მეცნიერება თუ შეიძლება. დიახ, მინდა გითხრათ რომ პედაგოგიკური მემკვიდრეობა ლადო აღნიაშვილისა ცნობილი არ იყო და აღმოვაჩინე მე და ისეთი არაჩვეულებრივი მასალები აღმოვაჩინე არქივებში მუშავე დოკუმენტურ მასალაზე საჯარო ბიბლიოთეკაში სახელმწიფო არქივში ლეონიძის მუზეუმში სადღა არ ვიმუშავე რომ ძირფესვიანად გამომეკვლია მისი ცხოვრება და მოღვაწეობა მისი მემკვიდრეობა და აღმოვაჩინე რომ მისი პედაგოგიკური მემკვიდრეობა მართლა ღირსია იმისი რომ წინ წამოვწიოთ და დავაფასოთ ღირსეულად მათ შორის მინდა აღნიშნო მან შექმნა ოჯახში საკითხავი ქართული ანბანი პატარებისათვის და ასე ეწოდებოდა მათ პატარა ბოტანიკა, პატარა ზოოლოგია და მოკლედ ძალიან საინტერესო და სათაურები კი ქონდა ასეთი ანბან, განდონ, ენვინზენთან. ამ პატარა წიგნაკებს თან ახლავდა აკაკი წერეთლის 20-ტრიქონიანი ლექსები. ამ პატარა წიგნაკებში იყო სხვადასხვა ამბები, ლექსები, რებუსები, სხვადასხვა კროსვორდები, რაც მაშინდელი დროისთვის იყო ძალიან უცნაური, იმიტომ რომ ეს იყო ფაქტიურად თავსატეხები, დიახ, ფაქტიურად ეს იყო პირველი საბავშვო ენციკლოპედია, საბავშვო ენციკლოპედია ქართველ ბავშვებისათვის.
და განსაკუთრებულად იყო გათვალისწინებული გლეხთა ბავშვებისათვის. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი იყო ლადო აღნიაშვილი და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ გლეხთა ბავშვები განათლებულები ყოფილიყვნენ და მათთვის ეს ცოდნა შემეცნებითი ხასიათის მასალები მიეწოდებინა. სხვათა შორის მინდა მადლობა გადაუხადო ნოდარ გრიგარაშვილს, რომელიც არის გრიშაშვილის მუზეუმის დირექტორი, რომელიც სათუთათ ინახავს აი ამ პატარა წიგნაკებს. მისი მემკვიდრეობა. ეს ხართ დაინტერესებული მისი მემკვიდრეობა და მის შემოქმედებით. არ შეიძლება რომ ის იმანას ნახოს ფართო საზოგადოებამ ეს და გამოიცეს შეიძლება ითქვას და დღევანდელი ბავშვებისაც შეიძლება საინტერესო. ძალიან კარგი იქნებოდა რომ ეს გამოცემულიყო. კიდევ ერთი მინდა დავუმატო რომ მან არაჩვეულებრივი სტატიების ციკლი გამოაქვეყნა ჟურნალ ჯეჯილში, რომლებსაც აი ამ სტატიებს ეწოდება საკვირველებანი ბუნებისა. ისეთი უნიკალური მასალებია, რომ არ შეიძლება ეს არ გამოიცეს, მაგრამ ჯერჯერობით სპონსორი ვერ ვნახე, იმიტომ რომ მე არ მაქვს თვითონ საშუალება მის გამოცემისა, მაგრამ ალბათ რაღაც პროექტს შევადგენ და ვეცდები, კიდე მაქსიმალურად ვეცდები, რომ ეს ყველაფერი გამოიცეს. ოთი ხაზე დავბრუნდით. ეს კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი შევთავაზოთ. ლადო აღნიაშვილის შემდეგ არაერთი ლუტბარი იყო, რომელმაც განსაკუთრებით გააგრძელა აღმოსავლეთ საქართველოს სამუსიკო კულტურა, თუმცა ალბათ გამორჩეულია იმ პერიოდის თვის შეიძლება ითქვას ისეთი მომღერალი და ლოტბარი როგორც ვანო ჭედლიშვილი. ჩვენ მოვისმინოთ ვანო ჭედლიშვილის ბრავალჟამიერი, შემდეგ ისეთ დავბრუნდით და შემდეგ მოვისმინოთ ისეთ ჩანაწერები, რომლებმაც შეიძლება ითქვას, რომ ლადო აღნიაშვილის გაყვალულ გზას კიდევ უფრო ფართოდ გაყვალეს, თუმცა იმ გზას აუ შეუდგნენ და ეს მემკვიდრეობა დღემდე გრძელდება ყველა ანსამბლი მათ შორის ჩვენც თუ სხვები ძვაგზელებთ აი ამ გზას. და ის სწორედ ამ სიმღერით მე მინდა ისე მოვბრუნდეთ კაბატონციური მის აი ამ ფოლკლორულ მოღვაწეობას. Чер мовичнот ეს სიმღერა. ცურა ახლა თქვენ ცისმენთ ამ ჩანაწერს და მე მინდა მასო მას დაუბრუნდეთ მის მოღვაწეობას. მას არ ყავდა ოჯახი, არ ყავდა შვილები, მაგრამ ესეთი ზრუნვა ჰქონდა მთელ ხალხს, როგორც საკუთარ შვილებზე, მთელ საქართველოზე შეიძლება ითქვას. და აი მას მისი მუშაობა მან შემოიყვანა სწორედ ამ გუნდში რატილიც და სხვებიც, რომ აი ამაზე მოყევით თუ შეიძლება. დიახ, საქართველოს ოდით განვეყავდა ბევრი მეგობარი, ერთგული მეგობარი
გვარი, რომლებიც ყოველთვის იყვნენ მოხიბლულები საქართველოს ბუნებით, საქართველოს ხალხით, ქართველი ხალხით, ქართული ხალხური სიმღერები და მათ შორის იყო რატელი. რატელი იმდენად იყო შეყვარებული ქართულ ხალხურ სიმღერებზე, რომ ლოდბარობისას, ამ გუნდის ლოდბარობისას თავად მღეროდა ქართულ ხალხურ სიმღერებს ჩოხა ხალხში ჩაცმული და მოხიბლული ამ სიმღერებით, ესე იგი თავდავიწყებით მღეროდა, ისე რომ ზოგი კი ვერც კი ცნობდა, რომ ის ქართველი არ იყო. დიახ, უნდა აღინიშნოს საოცილებლად. მინდა გითხრათ, რომ რატელის შვილთაშვილები და მისი საფლავიც მე აღმოვაჩინე და დღესაც აქ არიან. ლადო აღნიაშვილს კი არ ყავდა ოჯახი, მაგრამ აი რატელს ყავდა ოჯახი და ჩეხეთიდან ჩამოიყვანა აქ და მისი შვილთაშვილებიც კი დღეს აქ არიან და მისი საფლავიც. ამაზე ჩვენ რაღაც სპეციალურად არ გვხმარდები ამ საკითხში, იმიტომ რომ ჩვენ ჩავიფიქეთ, რომ შემდეგ გადაცემაში მიუძღვნით მას, აი შემდეგ გადაცემაში შეიძლება ეთქვა. ხო და ისე შემდეგ ამ გუნდზე რამდენ ხასი არსება, რამდენ ხო 10 წლის განმავლობაში იოსებ რატელი ხელმძღვანელობდა, უფრო სწორედ ლოდბარობდა ამ გუნდს. მაგრამ მოხდა ისე, რომ თავად აზნაურობა აღშფოთებული იყო, რომ ამდენი ხნის განმავლობაში რატო უნდა ხელმძღვანელობდეს ქართული ხალხური სიმღერების გუნდს ჩეხი, როდესაც ჩვენ ყავთ ჩვენი ლოდბარები. ქართველებშიც მოიპოვებოდა, რა თქმა უნდა, საუკეთესო ლოდბარები და მოხდა მისი ჩამოცილება ამ გუნდიდან. გარკვეულ დროს ამ გუნდს ხელმძღვანელობდნენ ალექსანდრე ბერიძე, მელიტონ ბალანჩივაძე და მრავალი სხვა. მაგრამ რატელი იმდენად იყო შეყვარებული ქართულ ხალხურ სიმღერებს, რომ მე ალტერნატიული სხვა გუნდით შექმნა და აგრძელებდა მაინც თავის საქმიანობას. მისი არის ესეთი სიმღერა აღარ იძრის დღე, ჩვენ ვიცით ეს. ბევრი ჩეხური და შვედური სხვადასხვა ევროპული სიმღერები მიუსადაგა ქართულ ფოლკლორს. მისი არ არის ეს ფეილი, ანუ მაინც ეს ეს ჩუხჩუხი ჩამორბოდა მაგალითად, ეს უკვე ქართული სიმღერაა და სინამდვილეში არ არის. როგორ გააგრძელა რადიო აღნიშნულის გუნდმა შემოქმედება? თქვენი კვლევების მიხედვით ძალიან საინტერესოა მე მაგალითად ეს კითხვა მექნებოდა, რომ რა ბედი ეწია ლადო აღნიაშვილის აი ცნობილ გუნდს, რომელიც თავიდან მამაკაცთა გუნდი დაიწყო, მოგვიანებით ქალები შემოვერთა, უფრო მოგვიანებით უკვე შემდეგ ქართული ხალხური სიმღერები და სანამ მიპასუხებთ თქვენ სატელეფონო ხაზზე სტუდიაში მარია და უნდა ჩავთოთ. დიახ, გისმენთ. ალო, გისმენთ. ოთაში ბრძანდებით. მოგესალმებით ყველას, თქვენს სტუმარს განსაკუთრებით დიდი მადლობა, თქვენ დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის. მე როგორც გურული კაცი მინდა შეგახსენოთ ბატონო დათო და ქალბატონო ლალი, რომ აქ ღეროდნენ გურულები, მაგალითად ვიცი ზემო გურიიდან დათი კოჭკუასელი იყო და შემდეგ ცნობილი პიროვნება ლანჩხუთიდან ნოე ჟორდანია, რომელსაც განსაკუთრებით უყვარდა სიმღერები და იყვნენ მაგუნდის წევრები. ვიცი რომ რეპერტუარში ჰქონდათ გურული სიმღერა ხასან ბეგური, ასე მაქვს ამოკითხული. მართალია, სწორი ბრძანდებით. დიდი მადლობა. რაც შეეხება ჭკუასელს, მართლაც არის კიდევაც აღნიშნული, იყო ასეთი ბატონი. რადგან ამ საკითხში ეხეთ, მე მინდა პატარა კომენტარი გავაკეთო. ერისიონი დღეს აგრძელებს ლადო აღნიაშვილის გუნდის ტრადიციებს და ჯემალ ჭკუასელს, ბატონ ჯემალ ჭკუასელს ეამაყება ის, რომ მისი ბაბუა გრიგოლ ჭკუასელი მღეროდა ლადო აღნიაშვილის გუნდში. დიდი ბაბუა ყოფილა ეს. დიახ, დიახ, მისი ბაბუა და სიამაყით აღნიშნავს ხოლმე ამას ყოველთვის და ხაზგასმით ამბობს, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ლადო აღნიაშვილის გუნდის ტრადიციებს. ლადო აღნიაშვილის გუნდის 130 წლის თავი შესრულდა 2015 წელს, მაგრამ ეს შეიძლება ვთქვათ, რომ ღირსეულად გრძელდება მისი გუნდის ტრადიციები ერისიონის შემოქმედებაში. ეს წიგნი გამოვიდა 2000 მონოგრაფია 2010 წელს და შენ ამას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ქალბატონოციური, იმდენად რომ თქვენ ის კიდე ცალკე წიგნად გამოეცით ეს გამოხმაურება ლადო აღნიაშვილზე. ვინ გამოეხმაურა, ვის გამოხმაურებას მიაქციეთ თქვენმა ის და ესეთი ყურადღება ამ მონოგრაფიაში? მინდა გითხრათ, რომ სულ ახლახანს გამოვიდა ეს ახალი წიგნი კვლევაძიების მასალები ლადო აღნიაშვილის შესახებ, ანუ 2000 წლიდან დღემდე რა გამიკეთებია მისი ღვაწლის დასაფასებლად წინწამოსაწევად და აქ არის ამ წიგში მთავარი ადგილი უკავია გამოხმაურებებს ჩემს ორ წინა წიგნზე. ეს ეწოდეთ მათხოვე თუ შეიძლება?
ესე პირველი ჩემი წიგნი 2002 წელს გამოვიდა და ამ წიგნზე რამდენიმე გამოხმაურება მაქვს შეიძლება ითქვას აი ძალიან ცნობილი ღვაწლმოსილი პედაგოგების დარეჯან კანდელაკის ბალავარ მესხის პედაგოგების შორენა ჭიღლაძის ცნობილ მეთოდისტის ბერტან ემსაძის გამოხმაურებები არის და მეორე წიგნი რომელიც გამოვიდა 2010 წელს არაჩეულებრივი გამოხმაურებები აქვს თემურ ჯაგოდნიშვილს ჯაგოდნიშვილს ჟურნალისტიკის ფოლკლორისტი და პოლიტექნიკურში რომელიც პროფესორი დოქტორ მედიცინის ფაკულტეტზე ჩვენი სტუმარი გადაცემის სტუმარიც იყო ფილა ხომ ძალიან კარგი ჩემი უგლის ლექტორი გახლავთ დიახ თამას კარანაძეს სახელმწიფო უნივერსიტეტის პედაგოგიკის კათედრის ცნობილ მეცნიერს პროფესორს თინა სიყმაშვილი კობაი მედაშვილი ეთერ ჭიპაშვილი ჯემალ ჭკუასელი დიმიტრი თუმანიშვილი აი რამდენიმე გვარს დავასახელებ ვინც არიან ძალიან ცნობილები ვაჟა ეგრისელი შემდეგ დეკანოზი მიქაელი ჭაბაშვილი ქეთავან ბაქრაძე ნიკო აღნიაშვილი რეზო ჩიტაშვილი და ასე შემდეგ დიახ აი ეს პიროვნებები არიან სხვადასხვა პროფესიის ადამიანები მაგრამ შეფასება მისცეს ამ ჩემს ორ წიგს ერთ დამატებით მინდა ერთი რამ თქვა უღრმესი მადლობა მინდა გამოვხატო იმ პიროვნებების მიერ მიმართ რომლებიც დამეხმარნენ წიგნების გამოცემაში პირველი წიგნის გამოცემაში დამეხმარა როლანდ მგალობლიშვილი რუსთაველი მეცენატი მეორე წიგნის ჩემი მონოგრაფიის გამოცემაში და ძალიან დიდი დახმარება და მხარდაჭერა გამიწია ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო მას და აი პირდაპირ ვალში ვარ მის წინაშე და ერიც მის წინაშე ვალშია ყოველთვის იმიტომ რომ ის არაჩეულებრივ საქმეს აკეთებს და ყოველთვის ყოველას მხარში უდგა და კიდევ ერთი რამ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი კეკელიძეს ჩვენი ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს რომელმაც ინიციატივა აიღო რომ ეს ბოლო ჩემი წიგნი გამოცემულიყო იმიტომ რომ მე არ მქონდა ამის სახსრები და მან იკისრა ამ წიგნის გამოცემა და უღრმესი მადლობა მას ამისათვის ეს ყოველს ჩვენ ვფიქრობ რომ ეს მადლობა გადახდილია ნაწილობრივ მაინც მაგრამ ახლა ძალიან ცოტა დრო დარჩა ქალბატონს და არ მინდა გამოგხშის ყურადღების მიღმა არ მინდა დარჩეს ის მნიშვნელოვანი მოვლენა რომ ერთ-ერთი კი თუ სულ პირველი არა ერთ-ერთი მაინც იყო ბატონი ლადო აღნიაშვილი რომელიც ჩავიდა ფერიდანში და მან ფერიდან ქართველებთან იქონია ურთიერთობა და თუ დღეს ასე ახლოს არიან ჩვენთან მისი დიდი ძალიან დიდი ღვაწლია და დამსახურება ჩვენ ფონატიზმის ამ შემთხვევაში ისინიშის მიერ შესრულებული ჩაკრულო ძალიან საინტერესო გზის გაგრძელება მამაზე ალბათ მოგვიანებით უფრო სხვა მეცნიერებიც ისაუბრებენ მუსიკალური წრეებს სხვანაირად შეაფასებენ ამას გადააფასებენ გადმოაფასებენ ბევრი ისტორია გავა ბევრი ანსამბლი იტყვის რომ ისინი გახლავთ ლადო აღნიაშვილის გზის გამგზელებლები თუმცა ლადო აღნიაშვილი ყოველთვის იქნება სათავე და წყარო უპირველესი იქიდან საიდანაც დაიწყო თბილისური ანსამბლების შემოქმედება ჩვენ აი ეს კიდე მე მაგრამ და ჩვენ ლაბაგოდ ფერიდანზე ქალბატონი ციური იმდენად მართლაც ერთგული ამ დავისი არჩეული ნაბიჯის კლევის რომ თვითონ წავიდა იმ ფერიდანში და ჩაუტანა ბატონ ლადო აღნიაშვილის სურათი მათ რომელსაც ძალიან დიდი სიხარულით შეხვდნენ ისინი და მოინახულა ეს ადგილები სადაც კი იყო ბატონი ლადო აღნიაშვილი ჩვენ დაგიტოვებთ ერისიონის მიერ შესრულებულ ჩაკრულოს მე ხუჩაბათ შეგხვდებით ჩვენ ვისაუბრეთ ხაზის რადიოს ფორმატში ერთი სიმღერის ისტორიის შესახებ და ჩვენ კი შეხვდებით ერთმანეთ კალტონ ლალის გადაცემაში იგივე ხაზის რადიოს ფორმატის ამ შაბათს შემდეგ ისე ოთხ შაბათს გადაცემა ჩაქრო შეხვდებით ერთმანეთ დიდი მადლობა მე მინდა ერთი შევახსენო ჩვენს რადიოს ჩვენი სტუმარი გახდათ კვლევარი მუსიკოსი ფილოლოგი კალტონი ციური ბერიძე ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც გამოგვეხმაურა და კიდევ ერთხელ ლოცავთ რამინ მეკაპერძის დავადებით მომავალ შეხვედრამდე ისო ხომ
მოვიდა ფიე და ვიგი გოდრითა დეკეული ვერ გავზარდე გალო ვერულეზე მოძრითა Yeah.